ბატონი გივით არ გამაძე, მიუხედავად იმისა, რომ პირადად ჩაიბარა შეტყობინება, არ გამოცხადდა დღევანდელ სხდომაზე და ჩვენ ვიმსჯელებთ მოკლე ვადებში იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ მის შემთხვევაში და მივიღებთ გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, რომ მისი ამგვარი ქმედების შესახებ საქმე გადაეგზავნოს საქართველოს პროკურატურას. ამ გადაწყვეტილებას ჩვენ მოგვიანებით ამ საკითხს მივუბრუნდებით. ფაქტი არის ის, რომ 11 საათზე მოწვეული ბატონი გივი თარგამაძე დღეს სხდომაზე 12 საათია და ამ წუთამდე არ გამოცხადებულა. თუმცა მას რა თქმა უნდა აქვს ჯერ კიდევ შესაძლებლობა დღის განმავლობაში, სანამ კომისია მუშაობს, შეცვალოს გადაწყვეტილება, ხელი აიღოს იმ დანაშაულებრივ ქმედებაზე, რომელსაც ის ამ მომენტში ჩადის კომისიაში გამოუცხადებლობის ფორმით და გამოცხადდეს კომისიის წინაშე.